საქართველოს გენერალური პროკურატურა მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძისთვის აღკვეთის ღონისძიების სახით სავარაუდოდ მილიონ ლარს მოითხოვს. ამის შესახებ სააგენტო ინტერპრეს იუსტიციის არაოფიციალურად გახდა ცნობილი. გენერალურმა პროკურატურამ მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლოს აღკვეთის ღონისძიების შეფარდების შუამდგომლობით მიმართა. შეგახსენებთ, რომ 24 ივლისს თბილისის ბანკის დამფუძნებლებს ბრალი წარედგინათ ჯგუფურად 16.664.000 ამერიკული დოლარის უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე, რასაც თან ახლდა განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება.